about you, and you can also take it with you and put system. Academy of Science was had one in literacy research and knowledge that was right now we were. Კონდა შეხვედრა ვენაში, ავსტრიის მეცნიერებათა აკადემიის ხელმძღვანელებთან. ძირითად თემა იყო თანამშრომლობა სამეცნიერო სფეროში. ჩვენთვის საქართველოს მეცნიერების და განათლების რეფორმისთვის მთავარი პრიორიტეტი ერთ-ერთი არის საერთაშორისო თანამშრომლობის ხელშეწყობა და ავსტრიული მეცნიერება ნამდვილად არის ერთ-ერთი წამყვანი ევროპაში, როგორც ევროპული კვლევების, საერთო ევროპული კვლევების კუთხით, ასევე გლობალური მიმართულებით და ამიტომ შევთანხმდით კონკრეტულ ნაბიჯებზე, მათ შორის ველით აკადემიის წარმომადგენლებს საქართველოში, იმისთვის რომ მეტი ინფორმაცია გაიცვალოს ქართულ და ავსტრიულ სამეცნიერო საზოგადოებას შორის და დაიგეგმოს და საფუძველი ჩაეყაროს ერთობლივ პროექტებს. ძალიან მოხარული ვარ, რომ განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა გვესტუმრა. ჰქონდა შესაძლებლობა გვესაუბრა თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივებზე. გამოიკვეთა რიგი საკითხები, რაშიც უმჯობესია ერთობლივი მუშაობა. გაჩნდა იდეა, რომ დავაკავშიროთ ორივე ქვეყნის მეცნიერები, მოვაწყოთ სამეცნიერო კონფერენციები. ასევე შესაძლებელია ქართველი ახალგაზრდების მოწვევა ავსტრიაში, რათა გარკვეული პერიოდი გაატარონ ჩვენ სამეცნიერო კლუბში.